დღევანდელი საუბრის თემა არის რუსეთი და საქართველოს საეკლესიო ურთიერთობანი და უფრო მეტის თქმის საშუალება მგონია რომ იქნება შემდგომი შეკითხვებისას ასე რომ ველი შეკითხვებს. მინდა დავიწყო ციტატით. ციტატა ეკუთვნის გერონტი კიქოძეს მისი ეროვნული ენერგიიდან. ჩვენი კულტურა არასოდეს ყოფილა ვიწროდ ცენტრალისტური. არასოდეს არ ქონია ქართული პარიზი ან მოსკოვი. ჩვენი კულტურა ყოველთვის გაფანტული იყო, ყოველს პროვინციას თავისი განსაკუთრებული სახე ჰქონდა და ყოველ ხევსა თუ მაღლობს ტაძარი ან ციხე კოშკი ამშვენებდა. ხალხი არ იყო დაშორებული გონებისა და განათლების ცენტრს და კულტურაც უფრო ფართო, უფრო ხალხოსნური იყო. ამიტომ არის, რომ დღეს ასე ძნელია ჩვენი მოთავსება ერთხელ და სამუდამოდ ჩამოყალიბებულ სკალაპოტში. რუსობისათვის უცნობია ჩვენი მძაფრი სუბიექტივიზმი. ისტორიკოსები ამბობენ, რომ ძველი სლავიანები თავს ჭრიდნენ თავიანთ გამარჯვებულ სარდლებს. ვერ ურიგდებოდნენ ინდივიდუალობას, რომელიც საშუალო ზომას ცილდებოდა. ეს მისწრაფება ერთსახეობისა და ერთფეროვნებისადმი შემდეგში ჩერჩათ რუსებს. ივანე მრისხანემ ძირიანად მოსხნა საბრალო ნოვგოროდი, რომელსაც ის ერთადერთი დანაშაული მიუძღოდა, რომ მოსკოვს არ ჰგავდა. ბიუროკრატიული წესწყობილება, საზოგადოების მილიტარიზაცია, გამარუსებელი პოლიტიკა გარეგნული გამოხატულება ამ უნივერსალურ გამათანასწორებელ მისწრაფებისა. ვერასოდეს ვერ შევეგუებით ამ თავისებურ ეგალიტარიზმსა და ცენტრალიზმს. ვერ ჩვენი მეზობლები შეურიგდებიან ჩვენს სუბიექტივიზმს. ამიტომ სულიერად ყოველთვის უცხო დავრჩებით ერთი მეორესთვის. ეს ჩვენი ბედი თუ უბედობაა? ჩვენი წინაპრები იმაში ხედავდნენ ნუგეშ, რომ ჩვენც მართმადიდებელნი ვართ მათსავით. მაგრამ რარი განსხვავდება თვით ჩვენი შემეცნება სარწმუნოებისა? ჩვენთვის უმთავრესი მნიშვნელობა ყოველთვის პირად განცდას ჰქონდა იმათვის ზოგად დოგმებს. ჩვენში არასოდეს ყოფილა მწვალებლობა ან რასკოლი. არასოდეს არ გვიბრძოლია იმისთვის, თუ როგორ უნდა დაიწეროს იესოს სახელი. რამდენი თითით უნდა გამოვისახოთ პირჯვარი ან ეკლესიას გარს როგორ შემოუაროთ. ამათში არასოდეს ყოფილა სინდისის თავისუფლება. არასოდეს შერიგებიან იმას, რომ სარწმუნოება პირად აღმაფრენაში მდგომარეობს და არა საეკლესიო ცერემონიალში. ჩვენ გვყავდა გიორგი და ევთიმე მთაწმინდელი, ეფრემ მცირე და ანტონ ჭყონდიდელი. იმათ ყავდათ პატრიარქი ნიკონი. ეს გერონტ კიქოძის სიტყვები გახლდათ. პატრიარქ ნიკონის ხსენება დღეს ერთხელ კიდევ მოგვიწევს. ჩვენი ბედი თუ უბედობა იყო, აღმოსავლეთსა თუ და სადაც ქართველები სახლობდნენ, ყოფილიყო აღმოსავლეთისა და დასავლეთის საზღვარი და ეს არჩევანი დასავლეთისაკენ საქართველო მეოთხე საუკუნის დასაწყისში გააკეთა, როდესაც ქრისტიანობა აირჩია, მაგრამ თავად ქრისტიანული სამყარო მალე გაიყო აღმოსავლეთაც და დასავლეთაც. საქართველო აღმოსავლეთ საქრისტიანოში აღმოჩნდა, ანუ სხვანაირად ბიზანტიურ სამყაროში და 1453 წელს, მას შემდეგ რაც ბიზანტიის ბოლო ნაგლეჯი კონსტანტინოპოლი დაეცა, საქართველო ფაქტობრივ ისლამურ გარემოცვაში აღმოჩნდა. და სწორედ ამ დროს რუსეთში ჩნდება ცნობილი იდეა, რომ კონსტანტინოპოლის მემკვიდრეობა, ანუ ბიზანტიური მემკვიდრეობა გადადის მოსკოვში, რუსეთში. სხვა შორის ამაში რუსები ორიგინალურები და ერთადერთნი არ იყვნენ ამგვარი მემკვიდრეობითობის სურვილი სხვა ქვეყნებსაც ჰქონდათ, მათ შორის საქართველოსაც, სერბეთსაც, ბულგარეთსაც და სხვას და სხვას, და საქართველოშიც იყო ეს მცელობა მესამე რომისა, მაგრამ ამას ამჯერად თავი დავანებოთ. და რუსეთი
იწყებს დღეს ბევრი წერება ამის შესახებ რუსეთი იწყებს გაფართოებას სწორედ ამ იდეის საფუძველზე. რუსეთი არის ერთადერთი საფუძველი, ერთადერთი ცენტრი მართალი სარწმუნოებისა და მართალი სარწმუნოების ირგვლივ, ანუ მოსკოვის ირგვლივ უნდა შემოიკრიბოს მთელი საქრისტიანო ბუნებრივია მათ სულ მალე საქართველოც მოხვდათ თვალში და მე-15 საუკუნეში სრულად უცნაურია რომელიც ჩვენ ხშირად არ გვახსოვს მე-15 საუკუნეში საუკუნიდან რუსეთის მეფის ტიტულატურაში არის იბერიის მეფე უკვე ეს ჩნდება ასე რომ რატომ და როგორ ეს მოდით პოლიტიკური ისტორიის სფეროს დაუთმოთ თუმცა ესე ცნობილია რატომ ალექსანდრე კახთა მეფის ხელშეკრულების შემდგომ რუსეთი თავს მიიჩნევს საქართველოს მეფედ ერთს გადაუხვევ აბსოლუტურად სხვაგან მაგრამ ასევე ჩვენ ბევრი რა ამ თუნდაც ტიტულები არ ვიცით და დღემდე ჩვენ ამაზე გვექნება დღეს საუბარი საქართველოს ეკლესია არის ავტოკეფალიური დამოუკიდებელი მაგრამ საკმარისია უბრალოდ გადავშალოთ ნახოთ რა ტიტული აქვს ანტიოქიის პატრიარქს რომ ამაში შეიძლება ეჭვი შეგვეპაროს მას დღემდე ქვია იბერიის პატრიარქი აღმოსავლეთის არაბეთის ასე შემდეგ და ის დღემდე ივერიის პატრიარქი არის ასე რომ ეგეც სათოა. კარგი, დაუბრუნდეთ რუსეთ საქართველოს საეკლესიო ურთიერთობას. ყველას კარგად მოგვახსენება რომ ფაქტობრივ მე-15 საუკუნიდან მე-19 საუკუნის დასაწყისამდე ქართველი მეფეები თხოვენ რუსეთს დახმარებას, დახმარებას პოლიტიკურს, დახმარებას სამხედროს და უწყვეტად საქართველოსში ჩამოდიან რევიზორები თუ კონტროლიორები საეკლესიო სფეროში. გააკონტროლონ რამდენად მართლმადიდებლები არიან ქართველების სხვა მისია საქართველოში მე-15 საუკუნიდან მე-18 საუკუნის ბოლომდე ფაქტობრივ არ ჩამოსულა. მოდიან წერენ რელაციებს და აგზავნიან უკან. წავიკითხავ კიდე ერთ ციტატას და მეტი ციტატებით აღარ დაგყლით. შესანიშნავი ქართველი ისტორიკოსი იასე ცინცაძე წერს, რომლის წიგნი საქართველოს ურთიერთობის შესახებ მე მგონია კლასიკურ ნაშრომად მიმაჩნია. და ის წერს აი ჩვენს გერონტი ქიქოძის მიერ ნახსენები ნიკონ პატრიარქის შესახებ. რუსეთის ეკლესიის მეთაური ნიკონ პატრიარქი საერთოდ ყურადღებით ეპყრობოდა რუსეთში ჩასულ ქართველ სასულიერო პირებს. ასევე ყურადღებით იყო იგი ათონის ქართველთა მონასტრის ხელმძღვანელობისადმი, მაგრამ ეს ყურადღება ქველმოქმედება კი არ იყო, არამედ სრულიად გარკვეული პოლიტიკური შინაარსის ფონი აქტი. მე-17 საუკუნის პირველ ნახევარში 30-იანი წლებიდან მოლაპარაკება მიმდინარეობდა და ბოლოს გაფორმდა კიდეც თეიმურაზ პირველის თაოსნობით საქართველოს სამეფო სამთავროთა რუსეთის ხელქვეით პოლიტიკურად დაქვემდებარება. რუსეთის პატრიარქი კი ცდილობდა უძველესი ქართული ქრისტიანული ეკლესიის რუსეთის საპატრიარქოსადმი დაქვემდებარებას. მართალია ასეთი ეს ჯერ მე-17 საუკუნის დასაწყისი. მაგრამ მართალია ასეთი წინადადებით რუსეთის ეკლესიას არ მიმართავს ოფიციალურად, მაგრამ საკმაოდ მოხერხებულად და შემპარავი გზით საფუძველს ქმნიდა რუსეთის ეკლესიის ხელმძღვანელობა. რუსეთის ეკლესიის წარმომადგენლების გამოგზავნა საქართველოს ეკლესიის შესამოწმებლად და პატრიარქ ნიკონის წერილი ქართველ სამღვდელოებისადმი ეს უბრალო და უმნიშვნელო არავის ეგონოს. კახეთის ეკლესიის მეთაურებმა რომ კრება არ მოიწვიეს და ნიკონის წერილის საჯაროდ მოსმენა არ მოინდომეს, საქმე გააჭიანურეს და რუსეთიდან მოვლენილ კომისიის შენიშვნები არ მიიღეს, ესეც უმნიშვნელო აქტი არ ყოფილა. ქართველი მღვდელმთავრები რუსეთიდან მოვლენილ იოსებ არქიმანდრიტს მიუთითებდნენ, რომ ჩვენ იერუსალიმის პატრიარქმა თეოფანემ შეგვამოწმა და მართლმადიდებლური ქრისტიანული ეკლესიიდან არავითარ გადახრას ადგილი არ ქონია ჩვენშიო. თეიმურაზ მეფეც მიხეილ რომანოვს წერდა: მართლმადიდებლური ქრისტიანული სარწმუნოებიდან ჩვენ არავითარი გადახრა არ გვაქვს. ჭეშმარიტი მართლმადიდებელი ქრისტიანები ვართ ჩვენ.
მართმადიდებელი პატრიარქები კონსტანტინოპოლის თეოფილეტე, ანტიოქიის ნეოფიტე, იერუსალიმის თეოფანე და ამ პატრიარქების მიტროპოლიტები და არქიმანდრიტები ჩამოდიან ჩვენთან მარაჯამს შეწირულების მისაღებად და არც ერთ მათგანს ჩვენ მართმადიდებლურ ქრისტიანულ სარწმუნოებაში რამე შეცდომილება არ უპოვიათო. აღმოსავლეთის პატრიარქების ხსენება რუსეთის ეკლესიის ხელმძღვანელობასთან იმის მაჩვენებელია, რომ საქართველოს ეკლესია რუსეთის ეკლესიის პრიორიტეტს არ ცნობდა, მაგრამ თურქეთის გაბატონების შემდეგ გაჭირვებაში ჩავარდნილ აღმოსავლეთის პატრიარქებს რუსეთის ეკლესია სიმდიდრითაც სჯობდა და რაც მთავარია, მის ზურგს უკან დგომ რუსეთის დიდი სახელმწიფოთიც. ყოველთვის ჯეროდა, რომ რუსეთმა საქართველოს ოკუპაცია ბევრად ადრე მოახდინა, ვიდრე ქართლ-კახეთისა, თუნდაც ვიდრე 1801 წელს შემოვიდოდა ის თავისი ჯარით. მანამ დაიწყო ქართველების მოხიბლვა დიადი რუსეთით. რუსეთი კულტურულად, ეკლესიურად და პოლიტიკურად უფრო ადრე იპყრობს რუსეთს, საქართველოს, ვიდრე რუსეთის ჯარი შემოდის საქართველოში. სხვა სფეროებს თავს დავანებებ, ჩვენი მოხსენების სფერო არ არის. პირველ ყოვლისა, საოცარი ფრაზა მაქვს წაკითხული თედო ჟორდანიასთან, რომელიც ქართველი ისტორიკოსი იყო და იცნობდა, უყვარდა და აფასებდა ქართულ კულტურულ მემკვიდრეობას, რომ ანტონ პირველის, ჯერ ანტონ პირველზეა ლაპარაკი, წვლილი ეკლესიის წინაშე, დიდი წვლილი, რასაც წერს წვილთა შორის, რასაც ჩამოთვლის თედო ჟორდანია, ერთ-ერთი არის, რომ მან ნირონის ჩამოტანა რუსეთიდან დააწესა. ეს არის ჯერ მე-18 საუკუნის დასაწყისი. ჩვენ ყველას, მე მგონი, საშუალო სკოლაში გვისწავლია და როგორც ფორმულა გვახსოვს, რომ ეფრემ მაწყვერელმა ქართლში შემოიღო მირონის კურთხევა, რომელიც ითვლება, რომ ეს საქართველოს ეკლესიური და სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის ერთ-ერთი საფუძველმდები ქვა იყო და ამ დროს ანტონ პირველი აუქმებს ამ წეს და მირონის ჩამოაქვს რუსეთიდან. რუსეთში კურთხეული მირონით ჩამოდის. ავიღოთ ანტონ მეორე, რომელიც ერეკლე მეორის ვაჟი იყო, ბატონის შვილი და რომელიც ბედნიერ გრძნობას ვერ მალავს და წერს წერილს, რომ ჩემთვის სინოდალნის ჩლენობა უბოძებიათ. საქართველოს ეკლესიის მეთაური, საქართველოს სახელმწიფოს გაუქმებამდე, საქართველოს ეკლესიური დამოუკიდებლობის გაუქმებამდე ხდება რუსეთის წმინდა სინოდის ნერვე წევრი რიგით და ის ჯილდოდ მიიღებს თუ მორჩილების გამოხატულებად თეთრ ბარტყულას, რომელსაც რუსი მიტროპოლიტები ატარებენ. ეს ყველაფერი ხდება ბევრად ადრე, ვიდრე საქართველო რუსეთს შეუერთდება, ვიდრე საქართველოს ეკლესია დამოუკიდებლობას დაკარგავს. ქართველები რუსეთში პირველად ბეჭდავენ სრულ ბიბლიას მოსკოვში, ბაქარ და ვახუშტი ბატონიშვილების რედაქციით. და ძველი ქართული თარგმანები, ზოგის აზრით მე-4 საუკუნეშიც კი შესრულებული, ყოველ შემთხვევაში მე-5 საუკუნის ხელნაწერები ნამდვილად გვაქვს, ქართული ბიბლიური ხელნაწერები, მე-5, მე-6, მე-7, მე-8 საუკუნეში შესრულებული ქართული თარგმანები სწორდება სლავური ტექსტების მიხედვით, სლავურის თანახმად. ზოგიერთი საერთოდ სლავურიდან, ზოგიერთი მონაკვეთი საერთოდ სლავურიდან იქნა ნათარგმნი. ასე რომ, მე მგონი ძალიან სიმბოლური და მნიშვნელოვანი იყო, რომ რუსეთის ეკლესია საქართველოში შემოვიდა ძალიან ადრე, ძალიან მყარად და აი ეს ტექსტიც იმას მეტყველებს, რომ ქართველები მოვალედ მიიჩნევდნენ თავს რუსებისათვის ემტკიცებინათ ჩვენ მართმორწმუნენი ვართ. და რუსეთში
გამოითქმება აზრი, რომ არ შეიძლება ერთ სახელმწიფოში, უკვე 1801 წლის შემდეგ, ერთ სახელმწიფოში ორი საეკლესიო სტრუქტურა არსებობდეს. ბუნებრივია ძალიან მალე საქართველოს ქართლ-კახეთის აღმოსავლეთ საქართველოს ეკლესია კარგავს დამოუკიდებლობას და ძალიან შემზარავია ის დამოკრებები, რითაც ურთიერთობა აქვთ ბოლო კათალიკოსთან, ანტონ მეორესთან. ანტონს ეუბნებიან, მოდი დღევანდელი ტერმინოლოგიით ვიტყვი, აუდიტს გამოგიგზავნით და შეგიმოწმებთ მაგ რა ხდება თქვენთან, თუ სასწრაფოდ არ გადადგები და არ დათმობო. და ანტონიც ძალიან ადვილად დაემორჩილა, ძალიან ბინძური საბაბი იქნა ამისათვის გამოყენებული თბილისის მიტროპოლიტმა, ცემატყეპა ატეხა სიონის ტაძარში სამღვდელოებასთან, მათ შორის ანტონი ჩაერია და ანტონი თითქოს და საქმის გასარკვევად დაიბარეს პეტერბურგში და ის იქედან აღარც დაბრუნებულა. ამით დამთავრდა აღმოსავლეთ საქართველოს საეკლესიო დამოუკიდებლობის ბოლო ფურცელი, ბოლო წერტილი ეს იყო 1811 წელს. და ანტონი ძალიან ბედნიერია, როგორც საერთოდ კოლონიზატორებს ჩვევიათ, ბჭყვიალა კოლონიზატორები ძვირფას ნივთებს აფრიკის, თუ რა ვიცი, კუნძულ ოკეანეთის ქვეყნებიდან იღებდნენ ბჭყვიალა ნივთების, ბჭყვიალა ნივთებში იმაში უცვლიდნენ. და ანტონსაც და ბევრ ქართველ თავადიშვილს, ბატონიშვილს ასეთი ბჭყვიალა ნივთების შესთავაზეს, ანტონს ძვირფასი კარეტა აჩუქეს, ელიზავეტა პეტროვნას ნაქონი კარეტა და ის ძალიან ბედნიერი იყო, რომ პეტერბურგში იქ იყო და საქართველოს ეკლესიის მეთაურობა დაეკისრა ეგზარქოს. პირველი და ერთადერთი იყო ქართველი, მარლა მერისთავის შემდგომ კი ქართველები აღარ ყოფილან. როგორც გითხარით, რუსეთის არგუმენტი ეს იყო: ერთ სახელმწიფოში არ შეიძლება იყოს ორი საეკლესიო სტრუქტურა. და სხვადასხვაშორის ეს არგუმენტი 100 წელი მაინც მოქმედებდა ფაქტობრივ, სანამ სტალინმა არ თქვა, რომ შეიძლება ერთ სახელმწიფოში ორი მართლმადიდებელი ეკლესია იყოს. ამაში მხოლოდ სტალინის ჩარევამ გადაწყვიტა ეს საკითხი 1953 წელს მანამდე. და ცნობილია, როდესაც ილია მივიდა ვორონცოვ დაშკოვთან და უნდა ეშვამავლა უკვე 100 წლის შემდეგ 1905 წელს ავტოკეფალიის საკითხი, დაბრუნდა ილია და ქართელ სამღვდელოებას უთხრა, ეს ექვთიმე თაყაიშვილს უწერია თავის მოგონებებში, ასე მითხრესო, თურმე არ შეიძლება ორი საეკლესიო სტრუქტურა არსებობდეს ერთ იმპერიაშიო. და ასე მითხრაო ვორონცოვმა, ქრისტიანები გაერთიანებისაკენ მივისწრაფით და როგორ ქართველებს ცალკე გამოყოფა გინდა, თო და რა მეთქვა არ ვიცოდიო. და კალისტრატეც ექვთიმე თაყაიშვილი წერს ბოდიში, რომ სამღვდელოებასთან ერთად იქ, როდესაც ილიამ ეს გამოგვიცხადა, უთხარით, რომ კი, მაგრამ ხო შეგეძლოთ გეთქვათ, რომ ბიზანტიის იმპერიაში ოთხი საპატრიარქო იყო: კონსტანტინოპოლის, ანტიოქიის, იერუსალიმის და ალექსანდრიის და იერუსალიმისო. და ილია შეცმადა ასე გვიპასუხა: ხო გეუბნებოდით, მე ესეთი რამეები არ ვიცი, ამ თქვენი კეფალიისა არაფერი გამენგება რაო, როგორც თლად ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ყური მომიკრავს, რომ ეს ეპიზოდები ექვთიმე თაყაიშვილის მოგონებათა ახალ გამოცემებში აღარ იბეჭდება, იმიტომ რომ საქართველოში ცენზურა და მით უმეტეს სასულიერო ცენზურა ისევ არსებობს. მოკლედ, უფრო რთულად იყო საქმე დასავლეთ საქართველოში და ეს უკავშირდება ისე ტრაგიკულ მოვლენას, როგორიც იყო იმერეთის აჯანყება, სწორედ დასავლეთ საქართველოში ავტოკეფალიის გაუქმებასთან დაკავშირებით, როდესაც მოიტაცეს, დაატყვევეს და წაიყვანეს ორი მეთაური, კათალიკოსი იმ დროს გარდაცვლილი იყო, ორი კაცი, ორი მიტროპოლიტი მეთაურობდა დასავლეთ საქართველოს ეკლესიას, ერთი იყო დოსითეოს ქუთათელი და ექვთიმე გენათელი, ერთი იყო წერეთელი, მეორე იყო შარვაშიძე. ორივე ცნობილია, ჩამოაცვეს თავზე ტომრები, დააბეს ურემზე და წაიყვანეს რუსეთისკენ, გაუყენეს გზას. დოსითეოსი უფრო ახალ, უფრო ასაკოვანი ყოფილა და ის გზაშივე
გარდაიცვალა. ეფთიმეკი რუსეთის ტყვეობაში ისიც გარდაიცვალა. Ამას მოყვა დასავლეთ ეკლესიის საეკლესიო დამოუკიდებლობის გაუქმებაც. Მე მინდა ახლა ერთი ფრაზა წაგიკითხოთ და ამით მეტი ციტატა აღარა მაქვს მოდანილი. ეს ციტატა ეკუთვნის იოანე ბოსტორგოვს. ეს გვარი გვახსოვს, ვისაც ილია წაგვიკითხავს იაკობ გოგებაშვილი და ასე შემდეგ და ძალიან სიმპტომატური მგონია და ამაზე მე დისკუსიაც მქონია ჩემ კოლეგასთან. იოანე ბოსტორგოვი, რომელიც საქართველოში ქართველთ მოძულეობის სიმბოლოთ არის ცნობილი, ის დღეს გახლავთ რუსეთის ეკლესიის წმინდანი და წარმოიდგინეთ ქართველი, რომელიც შევა რუსულ ტაძარში და ნახავს იოანე ბოსტორგოვის ხატს დასვენებულს და სანთელი უნდა დაანთოს მის წინაშე. იოანე ბოსტორგოვს აქ ასეთი კლასიკური ფრაზა: საქართველოს სამღვდელოებას ტკიცეთ უნდა ახსოვდეს, რომ ის ვალდებულია მთელი თავისი ენერგია მოახმაროს ქართველთა გარუსების საქმეს. სასულიერო სემინარიები ემსახურებოდა ამ საქმეს. სხვადასხვაგვარად ეს არ არის არც ჩემი შეფასების შედეგი, არც ვიღაცა კვლევრის დასკვნა, არამედ ამას წერს არც მეტი არც ნაკლები საქართველოს კათალიკოს პატრიარქი კალისტრატე ცინცაძე. პირდაპირ უწერია, რომ სემინარიების მიზანი იყო აღეზარდათ მღვდლები, რომლებიც რუსეთის ინტერესს შეასრულებდა. ეს კიდევ ამობ არ არის ჩემი ფრაზა. ასე იყო თუ ისე, ერთი წმინდა თქვა, მინდა სხვა თვალითაც და სხვა ხედვითაც შევხედოთ ამ მოვლენას, ჩვენ ბავშვობიდან ყველას გაგვიგია ფრაზები: რუსებმა დაწვეს ქართული ხელნაწერები, შეათეთრეს სვეტი ცხოველი, ქართული ტაძრები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე მინდა ნამდვილად ობიექტური ვიყო. ეს მე არ მგონია ეს რაიმე ღირებული არგუმენტი, იმიტომ რომ ეს მათ ნამდვილად არ გაუკეთებიათ ქართული კულტურის განადგურების მიზნით. მას არც ჰქონდათ ნებისმიერი მათი ტექსტების გაცნობა დაგვარწმუნებს ამაში. მათ მიაჩნდათ, რომ ისინი ჩამოვიდნენ ველურ ქვეყანაში, სადაც ქრისტიანობაზე ძალიან ბუნდოვანი წარმოდგენა აქვთ. ტაძრების შეთეთრება ემსახურებოდა გარემონტებას. მათ წარმოიდგინეთ, ძეგლთა დაცვის საზოგადოება არ იყო მაშინ და ისინი არ იყვნენ საეკლესიო პირები, სიძველეების პროფესორები. მათ მიაჩნდათ ეს რაღაცა მიხატული, მიჩხაპნილი ფრესკები, რომელიც არავითარ ღირებულებას არ წარმოადგენს და გარემონტეს, თეთრად შეღებეს. გუმბათი ჩამონგრეული იყო. დაადგეს გუმბათი. რომელ გუმბათს დაადგამდნენ? რა თქმა უნდა, ხახვისთავიანი გუმბათი დაადგეს. მე არ შევსწრებივარ, მაგრამ ფოტოებში მინახავს, რომ მე მგონი 1959 წლამდე ანჩის ხაცაც კი ხახვისთავიანი გუმბათი ედგა. მე მგონი თბილისის 1500 წლის თავის დროს მოხსნეს, შეა რესტავრაცია გაუკეთეს და ასე შემდეგ. უამრავ ქართულ ტაძარს. ან და ხელნაწერები დაწვეს. არავის არ ჭირდება რაღაც აბდაობდა ხელნაწერებია, ჩვენ აქ ჩამოვედით. ქართული მონასტრები უპატრონოდ არის მიტოვებული. ვინ ჩავასახლოთ? რა თქმა უნდა, რუსი სამღვდელოება, რუსი ბერები და რუსი მონაზვნები. გალობა ქართული მრავალხმიანი, ეს რაღაცა არც თუ ისე საინტერესოა, არც ესთეტიკურად და არც ეკლესიური თვალსაზრისით. მე უბრალოდ მინდა ვთქვა, რომ მათი ეს არ იყო შეგნებული მტრობა, მათი ეს იყო იმპერიის დამოკიდებულება. ჩამოდის ველურ ქრისტიანულ ქვეყანაში, ხუთი საუკუნეა არკვევენ არიან თუ არა საერთოდ ესენი ქრისტიანები და აქვს თუ არა წარმოდგენა რა არის ქრისტიანობა და ჩვენ ვართ კულტურტრეგერები, შეგვაქვს კულტურა. ამას ემსახურებოდა ჩემის ღმარწმენით და რაც წამიკითხავს საქართველოში არსებული რუსული სემინარიები. ამიტომ სრულიად გასაგებია, რომ სემინარიის პირველივე სტუდენტები და ის თაობა, პირველივე თაობები ჩადგნენ იმპერიის სამსახურში. უცნაური მეორე რამ არის, ჩემი აზრით უცნაურია ის, რომ
am seminarie bine gămovide astăzi is prta is chupi is dasi romeli chemdrom să cartelos eclesii sau toate palii sau toți sibți scădășoris mașin gătita ori năgati erti am obs ce nu năgămove cot ruseț șeupnat ce ni dămovide de beli să cartelicosă tumcat sotati mundovania mati motxone bis charcioevi de meore xazi romeli ambos gelatis monastris beroba agaki tsereteli da svani da svani romlebits aomenu sakartvelos eklesia una shevides uniashi romis eklesiasta gaxtes rasats dges uzodeben uniaturi martvaindeblebi rasats uzodeben anu ofitsialuri sakhelit bizantiuri tsesis catolică eclesia. Magram, zalean sa interesi cu argumente riz gamo ikna uarqopili es strapua rom sheileba ruseti agar mopcems imsa eclesio konebas romazets chven vatskhadebt pretenzias. Asia tu ise 1894 cels pirvelat daismeba sitqa Autokephali, motxomna kartuli eklesiis autokephaliisa da pirveli broshuris autori sakartvelos eklesiis autokephaliis shesakhep aris Kalistrate Tsintsadze, romelis tavis mogonebebshi tsers rogor daibara egzarkhosma da utkva rom mas chamoartmevda qela sa eklesio tituls tu misi am patara bukletis bolo თქმა არ იქნებოდა ის, რომ ქართველებს არასოდეს არ ქონიათ ავტოკეფალი. Მაგრამ 1905 წელს საერთო რევოლუციური აღელვების თუ აღზევების საფუძველზე იქმნება ჯგუფი, რომელიც გადაწყვეტს საქართველოს ეკლესია გამოყოს რუსეთის სინოდალური ეკლესიისაგან. ქართველები შეიკრიბებიან, ქართველი სამღვდელოება შეიკრიბება სასულიერო სემინარიის შენობაში. Da exarcosi am crebas romelis gadaqvets rom itkhovos rusetis asulero martvelobas mianichos damoukideblova sakartvelos adgilobriv eklesias am shekrebas exarcosi kazakeps shiasebs romlebits jokhebit matrakhebit dasisxlianebuls gamoqris kartvel samdeloebas სასულიერო სემინარიის შენობიდან ბევრი დიდხანს მკურნალობდა შემდგომ და ამგვარი ურთიერთობით თავდება ეს მოთხოვნები. 1905 წელს ავტოკეფალიის მოთხოვნა დამთავრდა იმით, რომ ყველა ლიდერი, ვინც ხელმძღვანელობდა ამ მოძრაობას, ან დაპატიმრებული, ან გადასახლებული აღმოჩნდა. Თუმცა ვითარება იცვლება რუსეთში თებერვლის რევოლუციის შემდეგ 1917 წელს. Როდესაც უცნაურად და მოულოდნელად რუსეთის მთავრობა თანხდება ქართველებს მისცეს რუსეთისაგან დამოუკიდებელი მართველობა. Მანამდე ეს საკითხი იყო მხოლოდ საეკლესიო სფეროებში, ანუ რუსეთში მუშაობდა საეკლესიო პრიცაბორნე, საბრანიმი, არ ვიცი ქართულად როგორ არის, წინა საკრებო შეკრებები, ესეთი ალბათ ქართულად ცოტა ცუდი ქართული ჭირს, არა, არ ვიცი, პრიცაბორნე, საბრანიმი, როგორ არის, ალბათ. Და იმ კრებებზე განიხილებოდა საკითხი ავტოკეფალიისა, მაგრამ როგორც ხდება ხოლმე, როდესაც საკითხი განსახილველად კომისიას გადაეცემა, ეს იმას ნიშნავს, რომ საკითხი არ არის საინტერესო და არავინ არაპირებს მის მოგვარებას. Და აქ 1917 წელს ჩაერევა რუსეთის მთავრობა. რუსეთის მთავრობა, რომელიც მიიღებს ასეთ გადაწყვეტილებას: საქართველოს ქრისტიანული მრევლი, მართლმადიდებლური მრევლი, გაიყოს ორ ნაწილად. Და თბილისში, საქართველოში შეიქმნას ორი პარალელური საეკლესიო სტრუქტურა.
rad schwadashoris canonicurat zruliat agzalulia motocicleta droidan snobilia canoni ert kalakshi sheileva mkholot ert episkoposi iqos rusetis eklesia amitom იღებს გადაწყვეტილებას, რასაც მხარს უჭერს მთავრობაც, რომ თბილისში იჯდეს რუსი მიტროპოლიტი და მცხეთაში იჯდეს თბილისის არა კავკასიის მიტროპოლიტი, მცხეთაში კი იყოს საქართველოს კათალიკოსი. სხვადასხვა ეს ისევე და ისეთივე დარღვევა იყო საეკლესიო კანონიკური წყობისა, როგორც მანამდე, როდესაც საქართველოს ეკლესიის მეთაური რუსეთის სინოდის ერთ-ერთი წევრი ხდება. უცნაური და რაღაცა ბედის ირონია არის, ადამიანი რომელიც იმ დროს იყო საქართველოს ეგზარქოსი იყო პავლე რაჟდესტვენსკი, რომელიც ყველაზე პროქართველ თო პროქართულ ეგზარქოსად არის მიჩნეული და სწორედ ის აღმოჩნდა ის ბოლო ეგზარქოსი, რომელიც ბუნებრივია და როგორც მოსალოდნელი იყო დაუპირისპირდა საქართველოს საეკლესიო დამოუკიდებლობას, მაგრამ მოხდა ისე, რომ მას თავად მოუხდა ამგვარი კანონიკური თუ ანტიკანონიკური ნაბიჯის გადადგმა, როდესაც დაახლოებით 20-25 წლის შემდეგ მან თავად გამოაცხადა ამერიკის ეკლესიის ავტოკეფალია და დამოუკიდებლობა რუსეთის საპატრიარქოსისაგან, თბილისის მიტროპოლი, თბილისის მთავარ ეპისკოპოსი, ბოლო ეგზარქოსი, შემდგომ ამერიკის სქიზმურ ეკლესიას ჩაუდგება სათავეში, ანუ იმ სქიზმას, რომელსაც ის საქართველოს შეებრძოდა, შემდგომ თავად უდებს სათავეს ამერიკაში, უკვე ემიგრაციაში მყოფი. ასეა თუ ისე, რუსეთის პატრიარქი, უკვე რუსეთის კრებაზე არჩეული პატრიარქი ტიქონი აცხადებს ქართველ სამღვდელოებას მადლ მოკლებულად და მიიჩნევს, რომ ისინი ვინც ქართულ პირაპირ წერია ეს პატრიარქი ტიქონის მოწოდებაში, რომ ვინც ქართულ ეკლესიაში მიიღებს ზიარებას, ვინც აიდუმლოებს, აღასრულებს ქართველ სამღვდელოთა მიერ, ის იქნება მოხდება ჯოჯოხეთში, ეს სიტყვები პირდაპირ მას უწერი. საქართველოსა და რუსეთის საეკლესიო ურთიერთობა გაწყდა, არათუ დაიძაბა და როგორც თქვი, მხოლოდ 1943 წელს ხდება საქართველოსა და რუსეთის ეკლესიის ურთიერთობის აღდგენა, ანუ რუსეთის ეკლესიამ ცნო საქართველოს ავტოკეფალია, საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია. ეს იყო შედეგი იმისა, რა სქემაც დაუსახა სტალინმა მოსკოვის საპატრიარქოს. ამ პერიოდში არსებობს რუსეთში ორგანიზაცია, რომელსაც მოსკოვის საპატრიარქო ეწოდა იმხანად და რომელიც კანონიკური თვალსაზრისით, ანუ ის ეკლესია, რომელსაც დღეს მოსკოვის საპატრიარქო ქვია, არის კანონიკურად სრულიად უკანონო. ეს არ არის ჩემი ვარაუდი და ჩემი განცხადება, ეს ელემენტარული საეკლესიო კანონიკის საფუძველზე შეიძლება ამ დასკვნამდე მისვლა. იმ დროს, როდესაც პატრიარქ ტიქონის გარდაცვალების შემდეგ პატრიარქის მოსაყდრე იყო ციხეში მიტროპოლიტი პეტრე და ნებისმიერი ქრისტიანული კანონიკის საფუძველზე მღვდელმთავარი არის ციხეში თუ არ არის, ის ითვლება მაინც მღვდელმთავრად, თვითნებურად აცხადებს თავის თავს მოსაყდრეთ მიტროპოლიტი სერგი, რომელსაც 1943 წელს სტალინი გამოაცხადებს პატრიარქად. ერთ ღამით, როდესაც 1943 წლის ნოემბერში, როდესაც რუსეთში ცოცხალი იყო მხოლოდ სამი ცოცხალი და არადაპატიმრებული სამი მიტროპოლიტი და რატომ არ იყო დაპატიმრებული სამი მიტროპოლიტი, ალბათ იმისათვის, ვინც საბჭოთა ისტორიას იცნობს, ამაზე პასუხის გაცემა ადვილი იქნება, დაიბარებს სტალინი და ეტყვის მათ, რომ უნდა შეიქმნას
საეკლესიო ორგანიზაცია, რომელსაც სახელსაც კი თავად სტალინი შეურჩევს. Რუსკაია პრავოსლავნაია ცერკავ, რა სახელიც დღეს ამ ეკლესიას, ამ ორგანიზაციას აქვს, სტალინის დარქმეული სახელია, მანამდე მას სხვა სახელი ერქვა. ისევე როგორც პატრიარქის ტიტული, პატრიარქ მოსკოვსკი ივსიარუსი, ეს იყო სტალინის შეკითხვის პასუხი. სტალინმა კითხა მიტროპოლიტ სერგის, როგორ გნებავთ, რომ გერქვა თქვენ, და მან უთხრა, მე მინდა მერქვას მოსკოვისა და სრულიად, აი ქართულად არც ითარგმნება ეს, რუს არ ნიშნავს მარტო რუსეთს, ეს ნიშნავს მცირე რუსეთსაც, ნიშნავს ბელორუსიასაც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს სწორედ მანამდე წინა პატრიარქს, რუსეთის პატრიარქს ყოველთვის ერქვა სერასიისკი პატრიარქი. ეს არის არქაული ტიტულის და არქაული ჟღერადობის მიუხედავად, ეს არის სტალინის მიერ დაწესებული სახელწოდება, ტიტული პატრიარქის, პატრიარქ მოსკოვსკი ივსიარუსი. და ერთ-ერთი მოთხოვნა, რომელიც მათ უნდა შეესრულებინათ, იყო ის, რომ ეცნოთ საქართველოს ეკლესიის დამოუკიდებლობა. სხვადასხვაშორის ცნობილია ასეთი ხუმრობა, რომელიც სტალინს იმღამით უთქვამს მიტროპოლიტებისათვის, რომ მისი ჩვეული შავი იუმორით. სად არის კადრები? რატომ არ ყავთ სამღვდელოება? მან კარგად ისო, რომ სამღვდელოების 90% იყო დახრეტილი და 5% იყო ციხეში. რატომ არ ყავთ კადრებზე? რატომ არ ზრუნავთ? თო საყვედური უთხრა სტალინმა 1953 წელს მიტროპოლიტ სერგის, რომელიც ერთი კვირის შემდეგ პატრიარქი გახდა. და როგორც ამის სტალინის მოსწონებია სასრაფოთ მოძებნილი პასუხი, რომელთაც მიტროპოლიტმა სერგიმ უპასუხა: ჩვენ კი ვამზადებთ კადრებს, მაგრამ ეს კადრები შემდგომ კომუნისტური პარტიის გენერალური მდივნები ხდებიანო. ანუ იგულისხმა, რომ სტალინი სემინარია დამთავრებული იყო. და სხვა შორის ცნობილია ისიც, რომ სტალინმა, როგორც სტიქაროსანმა, ისე გამოაცილა მიტროპოლიტი ნიკონი. ამის შემდეგ საქართველოსა და რუსეთში იწყებს აღორძინებას სახელმწიფო კონტროლის ქვეშ საეკლესიო ორგანიზაციები, ერთი მხრივ საქართველოში, საქართველოს საპატრიარქო, და მეორე მხრივ რუსეთში, მოსკოვის საპატრიარქო. ეს იყო ძალიან მოკლე შესავალი, რომელიც შესახებაც მე მგონი საზოგადოებამ, აქ ყოფმა საზოგადოებამ კარგად იცოდა. უბრალოდ თვალი გადავავლე იმ ისტორიას.